შეჩერდეს საბანკოვალდებულებები, აღადგინეთ ფრენები, მოგვეცით მუშაობის საშუალება ამ და სხვა მსგავსი შინაარსის მოთხოვნებით დღეს ქუთაისში მასშტაბური აქცია გაიმართა. ტურიზმის სფეროში ჩართულმა პირებმა აქცია მსვლელობა მოაწყვეს და პარლამენტის ყოფილ შენობასთან. მათი მოთხოვნები კიდევ ერთხელ გააშხერეს. როგორც აქციის მონაწილეებმა განაცხადეს, კოვიდ პანდემიის პირობებში გაჩერებულმა ტურიზმმა ბანკებთან ფინანსური ვალდებულებები გაუჩინათ და გადახდის უუნაროები არიან. ფაქტიურად ტურიზმი არის ნულზე დასული და ტურიზმში მოხვაწე თითეული ადამიანი, რომელსაც გააჩნიათ საბანკო ვალდებულებები და აი 1000 პრობლემები, რაც ამ უმუშევრობამ გამოიწვია, იძულებულიყვნენ გამოსულიყვნენ ქუჩაში და ამ ფორმით გაეპროტესტებინათ დღევანდელი მდგომარეობა. ჩვენი აქცია არის მთლიანად აპოლიტიკური, მხოლოდ ვითხოვთ საბანკო ვალდებულებების შეჩერებას. Тут сашвалеба იქნება და იქნება მოხერხდეს ფრენების აღდგენა. შესამუშავებელი არის სპეციალური სოციალური პაკეტი ტურიზმში მოყვაწე ადამიანებისთვის, იმიტომ რომ მართლა და მართლა ურთულეს გამარებაში ვართ ყველა თეული ჩვენთანგან. საჰაერო მიმოსვლა დაგეტილია, სახმელეთო მიმოსვლა დაგეტილია, საზღვრები ტურიზმი არ შემოდის საერთოდ. ხო და ჩვენი ძირითადი შემოსავალი იყო ტურიზმი. ჩვენ ვართ ცირე მეწარმეები. ცირე ბიზნესის წარმომადგენლები ვართ უღელა. და ამ გაჩერებულ მანქანას თავისთავად შეხები გვაქვს და პროცენტები კისერზე გვაქვს ჩამოკიდებული და არ გიჩერდება ბანკი. აგერ უკვე სექტემბრის თვეში დავალიანება დაგვერიცხა ყველა ბანკი, ყველა იმაზე, რა ქვია, გადასახადზე. აგერ მოვიდა უკვე ოქტომბერი, თითქმის თვის ბოლოს უკვე გადასახადია. ხელახლა საიდან მოვიდანო ჩვენ ეფული არ ვიცი. არანაირი შემოსავალი არ გვაქვს გარდა ტურიზმის. ეს არის ჩვენი შემოსავალი. პლუს ამას ქუჩაში ამის დაყენება, ავტობუსის დაყენება არც არ შეიძლება, პარკინგზე ვამბობ საუბრობ და სადაც ვდგევარ ჩვენ პარკი სადაც ვაკეთებთ ახავ თხოვე ჩვენ უფროსობას და ეს ორი თვია ფულს არ გვახდევინებს თავისასაც თავის შემოსავალია და თავის რაღაც გადასახადებია ხო თავის თუმცა თხოვე და ამ ეტაპზე ვართ ასე მაგრამ სახამდე გაგვიძლებს ახლა იგიც ხო შენახვა უნდა მანქანებს ახლა პანდემიის გამო შეჩერებულია ყველაფერი შემოსავალი ნული 6 თვით გადაგვივადეს საბანკო და ვალდებულებები გავიდე 6 თვე და გადახდის უნარუები ვართ ყველა იმიტომ რომ მუშაობა არ არის ფაქტიურად და საიდან ასაშველები შევიტანოთ ეს ნახები უკვე აზზე არავართ რა ვიცი რა ხერს მიმართოთ ხელისუფლება ამ ვინმე გაითვალისწინა ჩვენი გულისკივილი მიიტანოს გულთან რომ რაღაც დახმარება გაგვიკეთოს რა აი შეაჩეროს გაყინოს 6000 ლარი დამემატა 6 თვეზე გადასახდელი ეხა 100% მარტო პროცენტი 6 თვეს გადამივადეს ეს ხი დამემატა 6000 ლარი ეს საიდან კი ბატონო გასაგებია დაამატეს მაგრამ ახლა ამ თელი ზამთრის განმავლობაში უმუშევრობი რო ვართ რა უკვე აქციის მონაწილეებს დღესვე ოპოზიციონერი პოლიტიკოსი გოგი წულაია შეუერთდა და ხელისუფლება კოვიდ პანდემიის მძიმე შედეგებში კიდევ ერთხელ დაადანაშაულა. სიცილია, როცა 21 საუკუნეში სახელმწიფოს მიმართავ პროცესს და არჩობიებ ჩემთანაც და ცორშის ნუ გავიკრი სახლიდან და იქნება სამუშაო მიშოვო და იქნება მარტო თბილისში თბილისიდან არიყოს ჩარტერული რეისები, იქნება აქედანაც გააკეთეთ. ჩარტერული რეისები და იქნება და იქნება რა. 21 საუკუნეში ამის მოთხოვნა თვლიარი უზნეობა და მეტი არაფერი. ხელისუფლება რომელიც არაფერს არ აკეთებს, რომლის უგნურობა ქვედებება იმ კორონას დროს, აგზალვის დროს, ეხალკი ამ დღეში ჩაღარა და აღარ ყურს არაპარტულ. აქციის მონაწილეები სახელმწიფოს ტურიზმის მიმართულებით გარკვეული სოციალური პაკეტის შემუშავებას თხოვენ.